იცირამ შეხსენებდი მართ არ მახსოვს როგორ სად გავიცანი ერთმანეთს ეგ მეც არ მახსოვს გუშინ იმდენი წელი დავეგობდი თუ ჩაქში დავახლოვდი მაგრამ მახსოვს ჯაზ კლუბი ჯაზ კლუბში გავიცანი ერთმანეთს პატარები ვიყავით ძა აი მაგრამ აი რაღაცა ეს დამეგობრების ამბავი საერთოდ არ მახსოვს იმიტომ რომ წლები თავისაშვებო არა ისე წესით მახსოვრობა ისეთებს ვიხსენებ თუ რაღა ეგ აგვახსოვს მაგრამ ну ჩვენი კარგს ვიხსენებთ და ეგ უკვე თავისთავად მოვიდა იმ კარგთან ერთად და აი ჩაქვი უკვე მახსოვს 98 იყო მგონი რა გახსენდება ისეთი ჩემს და შენ ჩემი და შენი ურთიერთობის პერიოდის ყველაზე ისეთი სახალისო ну ძალიან ბევრია მაგრამ რაც შეიძლება რომ ესე მოუყვეთანო აა მოსაყოლის შენ და შენი მეგობრობის ყველა წუთი და წამი სახალისო გქონდა და ეკლესიაში წაგვიყვანე. ნუ განსაკუთრებით იყო თვითფრინავის ეპიზოდი ესე ვთქვათ, მამა საბაკუჭავა გარდაიცვალა სამწუხაროდ და დაყარელი ხო მამას. გახსოვს ალბათ ფრენის წინ რომ გვაკურთხებდა და არა გვაკურთხოდა ფრენაზე მე უნდა მოვყვე მე მგონი ჯობია, იმიტომ რომ მიფრინავდით და არასოდეს არ მომიწყდება ეს ლოცვების წიგნი რომ ამოიღე რომ წაიკითხეო და ესე რომ გეტო ეს ლოცვების წიგნი რომ მითხარი რომ დაამთავრებ მითხარიო და მე უკვე ძალიან რომ ეძინებოდა თა რომ აღარ შემეძლო ერთმანეთია და რო გეუნებოდი და დავამთავრე და ბოლოს ცოტა შოქშიო ჩავარდი ესე უცბად როგორ კითხულობა და ბოლოს სადგა მოგვადგა ხო სად ჩაგიჭირე რომ მატყუებდი არა არა იმიტომ რომ ნუ ახლა ამ ხელა წიგს რა და შენს უკითხულობდი ხო ბოლომდე წაიგეთ რა თქმა უნდა მე სულ უკითხულობდი და ზუსტად მაგ ლოცვებმა გადაგვარჩინა მაგ ფრენაზე უკანა გზაზე მე ეს თვითფრინავი რომ მომფრინავდით მე ვარდებოდა რაღაცა რაღაც წერო შევარდა იყო პანიკა და ბოლოს ნატოს მეთვეონებოდი ნატო ის წიგნი სად არის მოიღე უნდა წავიკითხოთ ხო იმიტომ რომ ნუ აი ძალიან საშინელება იყო ამას ახლა ესე ჩვენ ძალიან მხიალოდ ყვებით მაგრამ ნუ რაღაცა საშინელი ისტორია იყო მაგრამ ნუ მაინც საშინელი განცდა იყო რა თქმა უნდა გეშინია მის მერე ფრენის თუ იმის მერე უცუდა ფრენა აღარაფრის აღარ მეშინია აი ეს აღარაფრის რის მერე აღარ გეშინია აი არ ვიცი ალბათ იმის მერე რომ შიშები დავძლიე ახსარება ზიარებით როგორ ახერხებ აი ამას რომ აი ყველა შენი მეგობრისთვის აი ჩემთვის პირადად ხარ რაღაცნაირი ანტიდეპრესანტი ფსიქოთერაპევტი როგორ შეგიძლია იმიტომ რომ ძალიან რთული ნუ ახლა შენც ძალიან კარგად იცი იმიტომ რომ შოუ ბიზნესის საკმაოდ ისეთი კარგი ნაწილი ხარ, იმიტომ რომ იყავი მოდელი და ალბათ შენც ძალიან კარგად იცი ზოგადად შოუ ბიზნესში რა ხდება. გინდა არ გინდა ეს სფერო გაძლევს აი ფსიქოლოგიურად უფრო ნათლდები ესე ვთქვათ, ანუ მილიონ ფსიქოტიპს ხვდები, მილიონ ადამიანთან გაკ შეხება და აი ესე პრინციპში რაღაცა ახლა ვერ დავიბრალებ რომ ფსიქოლოგი ვარ თქო, მაგრამ ძალიან ბევრი ლიტერატურა წამიკითხავს, იმიტომ რომ მომღერალთან მუშაობა ესე მარტივი არ არის, თუ შენ ის არ შეისწავლე, არ შეიცანი მისი ხო, იმიტომ რომ მე აი შუათათ მინახია შენ არის შვიდი გაწონასწორებული ადამიანი. არა, დედაც გეფიცები ხა ამას ფორმატის გამო არ ვიცახი, ესე ვფიქრობ და შენ მე მგონი იცი რომ ეს ნამდვილად ესე შვიდი ალბათ გარეგნულად ვარ თორე ისე გნიც უდუღილია ჩემში და საკმაოდ ბრძოლა ხო და ამას ალბათ უნდა ძალიან დიდი ისეთი რაღაცა მუშაობა ხო ალბათ ადამიანი პირველ რიგში არის რომ საკუთარ თავზე ვიმუშავე საკმაოდ როგორ გადაწყვიტე რომ პროდიუსერი გამختارიღავი აი საერთოდ შოუ ბიზნესში როგორ შემოხვედი იმიტომ რომ მაშინ ახლა რა ვიცი 90-იან წლებში მართლა საერთოდ მე მგონი აი ესე არაფერი არ ხდება და ძალიან დიდი რისკი იყო ამ ყოლაფრის გაკეთება ხო რა ვიცი ახლა არასოდეს არ მიფიქრია ნინო ეგ მაინც იცი რომ მე რაღაცა პროდიუსერი გავხდარიყავი რომ მე რაღაცა ამეყვანა მომღერლები და რაღაცა ეს მოვიდა ვინ იყო შენი პირველი პროექტი? თავისთავად ჩემი პირველი პროექტი იყო ჩვენებით სალომე ტყაბლაძის ხო ის ვიყავი ჩვენების პროდიუსერი ანუ დავგეგმე იმიტომ რომ უკრაინაში ივსალორანმა დააჯილდოვა და მან აიღო მეორე ადგილი და საქართველოში არ იყო ესე ცნობილი სალომე და ეს ჩემი ბავშვობის მეგობარია და ვუთხარი რომ მოდი მე გავაკეთებ მეთქი და ძალიან წარმატებით ჩაიარა ამ ჩვენებამ
და მერე დავგეგმე ეგრევე კონცერტი, ანუ ეს მიზანდასახულად არ მქონია, რომ აეწყო მე ეხლა რაღაცა გავალდა პროდიუსერი უნდა გამოვიდე, არასოდეს არ მქონია ამის ამბიცია. ზოგადად იცი შენ, რომ უფრო მშენებელი ვარ, ანუ სულით, გულით და როდესაც მოვჭი რემონტს, ორი შვილი, აღარ ვიცოდი საწამეღო ენერგია, ბავშვებსაც უთმობდი დროს, მაგრამ აი სულ რაღაცა მთხოვდა ეს ენერგია, რომ სადმე წამეღო. არ არის მარტივი ეხა ოჯახი როცა ყავს ორი შვილით, მაგრამ ყველაფერი მოწესრიგებული მქონდა. არა, და თან ხალხს ვთქვათ, რომ შენ ძალიან დიდი ხელშეწყობა ქონდა ოჯახიდანაც, ხო? იმიტომ რომ რა თქმა უნდა, რომ არა ჩემი მეუღლე, შენთან სახლში ისეთი იყო, თალკე ალეკო, თალკე ნინო, პიანინო და რა ვიცი ეხა. მთელი ამბავი იყო. არა, რომ არა ჩემი მეუღლე, მე ამას ყოველთვის ვიძახი და ეხლაც ვამბობ, მე დღეს არ ვიქნებოდი ის, ვინც ვარ. და ნუ პირველივე წარმატებას რომ მივაღწიე, მერე უკვე ქუჩის ბიჭებმა თხოვეს, რომ გახდი ჩვენი პროდიუსერი და ცოტა შემეშინდა, ახლა ვაღიარებ, რომ არავის არ დაყვება რაღაცა ის, რომ გინდა თუ არა მე პროდიუსერი ვარ. მე რაც მახსოვს და რაც ვიცით და რაც ყველას ახსოვს, ხო, ძალიან ბევრ ადამიანთან ქონია ურთიერთობა, ძალიან ბევრ ადამიანს დახმარები ხარ და ზოგადად ამ სფეროში, რავი, ბავშვობიდან მახსოვს, მე მგონი შენი შროშა სახში რა ხდებოდა ასე შემდეგ და აი ამ ბევრ წარმატებასთან ერთად და მაშინ ეს ძალიან დიდი წარმატება იყო, იმიტომ რომ იმ დროს ისეთ რაღაცებს აკეთებდი შენ, რომ რა ვიცი, მე დღესაც ესეთი მასშტაბური კონცერტები მართლა არ მინახია და ხა ეს ამას მე შენ არ გეუბნებდი, ეს ასეა და ამას ხათაშორის ძალიან ბევრი აღიარებს და იძახის, აი ამ ბევრ სიხარულებთან, ბევრ წარმატებასთან ერთად ალბათ იყო რაღაცა გულის ტკენებიც, ხო? არანაირად, აი თითქოს ჩვენ ვიყავით ერთი ოჯახში, როგორც ოჯახში ხდება ხოლმე, ხო? რაღაცა ელემენტარული შეიძლება უთანხმოება იყოს ოჯახში. რა თქმა უნდა. კი, იყო, მაგრამ ეს უთანხმოება არ გაცდენია რეპერტუარს. შენი ყველაზე წარმატებულ პროექტად რას მიიჩნევ? არ მიყვარს ჩემ წარმატებულ პროექტებზე აი ესე გამოკვეთით საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ის, რაც ჩავდეთ მეც და ჩემმა მაშინდელმა მომღერლებმა, ეს იყო ყველას წარმატება. ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ აი მე მხოლოდ ამითი ვარ წარმატებული. ერთადერთი მაინც არ შემიძლია უბრალოდ რო არ აღნიშნო, იმიტომ რომ ხა ერთად გადაცემაში ვიყავი და აი ამის ხაზგასმა დამავიწყდა, რომ 11 წლის ბავშვს ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში კონცერტი არ ქონია. ხო. და ეს იყო თიკა ჯამბურია. როგორი ბებიე ხარ, ესეც მითხარი და გაგეშვები. ძალიან ისეთი კითხვაა ხოლმე ბანალური. ანუ ალბათ ინას უნდა დაუსვათ შარშან ესე საწოლთან. გძნობ, აი რაღაცნაირად, უფრო აი როგორ რა განსხვავებაა შულსა და შვილიშვილს შორის? მეტი პასუხისგებლობაა ნატო თუ აი როგორი ამბავია? არა, გძნობ, გძნობ იმაზე, რომ რასაც ვთქვათ, ჩემ შვილებს არ გაუტარებდით, ინას უტარებ. ერთი სხვათაობაა და უნდა აღეწყოთ იმ თაობაზე და როგორი ბებია ვარ, არ ვიცი, შარშან მაგალითად ჩემ საწოლთან დამხვდა ესეთი ეს დაწერა თინა მსლეი და მიაკრა ჩემ საწოლს და შენახული მაქვს და ვუთხარი, რომ რო გაიზრდები, მე ვუთხარი, ვიქნები თუ არა კიდე სლეი, ნახოთ თქო და სლეი შენ გაგიმართოთ. მე ამას უკვე შევენ ჩავიხალი. მიყვარხარ ძალიან და ჩვენ აი ეს ჩვენი პერიოდი ალბათ აღარასოდეს აღარ დაბრუნდება, ისეთი ისა გვაქვს გასახსენებელი იმდენად სითბო იყო ჩვენ დროს პატივის ცემა გვერდზე დგომა, მაგრამ მეგობრების პატივის ცემა ჩვენ არ ვიკარგებით, ჩვენ ვაგრძელებთ მეგობრობას, შეიძლება ერთმანეთი ყოველდღე არ ვნახოთ, მაგრამ ვიცით რომ ის დღე არ გავარო ერთმანეთს არ ვესაუბროთ და შენ ხარ ჩემთვის უნივერსალური ადამიანი. ანუ მე მიჩემოსაყვა. მოდა სიმღერა, ენების მცოდნე, საერთაშორისო ურთიერთობის პროფესორი ხარ და უცებ ჩემი ნინო ორდენიძე დავინახე პოლიტიკურ არენაზე და ესეც კი შეძელი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პოლიტიკურად სხვადასხვა გემოვნების ადამიანები ვართ, არასოდეს არ ქონია ამაზე ის. ანუ მე ოცნება და შენ ევროპული საქართველო, ამას ხარ რატომ გაუსვა ხარს? ანუ ძალიან მინდა, რომ აი მომავალმა თაობამ თუ ძველმა თაობამ გაითავისოს, რომ ჩვენ შეიძლება არა ვართ პოლიტიკურად ერთ ესე ვთქვათ რელსებზე, თუმცა
არასოდეს მიგვიყენებია ერთმანეთის თუ შეურაცხყოფა. არასოდეს არ მაქვს არგუმენტები მქონია და შენშენი არგუმენტები, მაგრამ ყოველთვის ჯანსაღად საუბრობ უკან. არა, ძალიან ბევრჯერ იმას გვქნია რაღაცა შენშენი არგუმენტებით, მე ჩემი არგუმენტებით გვისაუბრია, მაგრამ არასოდეს ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენს ურთიერთობაში ჩვენ არ გვქონია აი ეს არის ერთგვარი კულტურა, რომელიც დღეს არასოდეს. ნატო, მე მგონი კულტურა სიყვარული და ერთმანეთის პატივისცემა. შენ ჩემთვის იმდენად ძვირფასი ხარ. არა, ყოფილა ჩვენ შორის მწვავე, ესე ვთქვათ, დებატებით. რა თქმა უნდა, დებატები აღარ არსებობს და ჩვენ ვიდებატებთ ასე ჩემო ნატალია. ჩვენ ვდებატობთ, მაგრამ აი მინდა რომ განსხვავებული აზრი ადამიანებმა რაღაცა ცოტა უფრო კულტურის ჩარჩოებში მიიღო. ანუ ყველგან პოლიტიკაა, ყველგან აბსოლუტურად. კონცერტია პოლიტიკაა, რაღაცა ის მიიწვიეს, ეს არ მიიწვიეს. შოუა, ნუ რაღაცა ეხლა მეც მადლობა, რომ ძალიან ბევრი კონცერტი ჩატარდა ფილარმონიაში და ძალიან კვაყოფილი ვარ ამით, მაგრამ მაინც ის არ არის, მაინც სულ სადღაც არის პოლიტიკა და აი ეს ცოტა დამღლელი, აი ეს დღის წესრიგია, სხვა ისეთია. იგივე აღარა გვაქვს რაღაცა მუსიკალური არქი, რომელზეც ვცდილობდით რომ მოხვედრილიყავით. რატო სულ მინდო და მეთქვა, იცი, ზოგადად რაღაცნაირი აი მე მახსოვს რომ ადრე და იმ დღეს აჩიკოსთანაც რომ ვიყავით ვიხსენებდით, უამრავი ახალი სიმღერა იყო, აი ჰიტები, ძალიან ბევრი. რატო აი ეხა უფრო ხდება ხოლმე რაღაცა ძველის ისა რა ქვია, ახალი ვერსიით ჩაწერა და ბევრ ძალიან მომწონს, როგორ არ მომწონს, მაგრამ აი რაღაცა რომ თქვა რომ აი ამ ბოლო დროს აი ძალიან ცოტა სიმღერა მახსენდება, რომელიც ესე ვთქვა გაჰიტდა. და აქტუალურია ისევე ჩვენი ნაშრომი. ხო. გაახალ და დაბრუნდება, გაახალგაზრდავება, მაგრამ ხო და რაღაცა ხო არ ჩავწერო რა მე, შენ შეპირებული ხარ, ხო იცრიოთ კაი სიმღერა ჩამოწერინო. ნახე მე როგორი საჩუქარი მაქვს შენთვის, ოღონდ ერთ კითხვაზე უნდა გამცე პასუხი. ამისთვის წყალტუბოში, პარკ ჰოტელში. შეგიძლია წახვიდე და ისვედო რაღაცა მიიღო, გამოიპრენჭი. ფანტასტიკური ადგილია, გიჟდები. წყალტუბოში ნამყოფი ვარ, მაგრამ პარკ ჰოტელში არ ვარ ნამყოფი, მაგრამ ესე ვიცი რომ გადასარებია და მე მგონი ფანტასტიკური საჩუქარი იქნება. ოღონდ მაქვს მე ხა შენთან ერთი კითხვა და თუ მიპასუხებ, აბა ეს არის ჰოტელის ლოგოზე სულ რამდენი ფერია? შეგიძლია გაიხსენო, აგიდგინე, შეხედო. ზოგადად ხა ასეთი დაკვირვებული არა ვარ, ვერ მოგატყუებ და ვერც ვითამაშებ. დაახლოებით შენი საყვარელი რიცხვია დაგეხმარებ იყოს. ჩემი საყვარელი რიცხვია 7. 7, მოიგე. მართლა მოგი. აბა, ორი ღამით ორ პერსონასთან ერთად შეგიძლია წახვიდე და ფანტასტიკური დრო გაქვს, თავისი სპა, თავისი ისე რაღაცა. ალბათ ისე მიდა შეთუ. თავის მოვლის საშუალებით წავიდე, ჩავშვიდგინდეთ იქ რაღაცა ტალახები, ისე ფანტასტიკურია სხვადასხვა და ეხლა არის ძალიან კარგი. აი ფანტასტიკური პერიოდი კარციცივა და გაზაფხული. მადლობა ჩემს საყვარელ ციფრ 7-ს, დიდი მადლობა. აი ხო ხედავ. წელს და დიდი მადლობა შენ და ახლა მეც რომ აქვს შენთვის საჩუქარი, იცი? რა არის ჰოცეილის სლოგანი? ვიცი რა შეიძლება იყოს ჰოცეილის სლოგანი? ახლა რომ გავიხსენოთ მთელი მაგათი, ესე იგი ეს რაღაცა ალბათ უფრო რაღაცა უფრო ისეთ რაღაც უფრო მარტივ უფრო რაციონალურთან და მასთან არის კავშირში. დაზოგვასთან. დაზოგვეჭკვიანურად. დაზოგვეჭკვიანურად. ხო. ყველა ოპარო სლოგანი, ხა მე მჭირდება ეს სლოგანი. ისე იგი მე მგონი ძალიან მაგარ ადგილას მივდივართ, ძალიან კარგი შემადგენლობით, იმიტომ რომ შენთანაც ხო. იგივე რაოდენობის ადამიანზეა. რა მაგარია ნატო, მადლობა. დიდი მადლობა ჰოცეილს. თქვენ ჰოცეილს რომ ჩვენ კიდევ ერთ დავიწყარ მოგზაურობა, დაგრჩება ესე ვთქვათ სამახსოვროდ. გაალდობოდან ქუთაისში მიმავალოთ როგორ არის? ეხა შევაფასოთ დღევანდელი დღე, რას ფიქრობ? ეხა ძალიან ისეთი კითხვები ხო არ მქონდა რაღაცნაირად? ახლა როცა თქვენი გულიყო. არა, ვიცი, მე ერთი პრობლემა მქონდა მთელი გადაღების დროს, რომ მოვიმატე და აი მაგაზე ნერვიულობდი. მეძე არაფერს მე მგონი ძალიან კარგი. არა, მე მგონი ცოტა ხნ, მგონი ძალიან სასაცილო ხდება. ძალიან კარგი ინტერვიუ გამოგვივიდა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ დიდი მადლობა ქეთი სალაყაიას და აი ამ არაჩვეულებრივ ჩემს საყვარელ რესტორანს ლემარის. ესეთი გარემო მე მგონი ასად არ არის. თან რაღაც ძალიან ლამაზი, თან ძალიან ოჯახური, სახლური, ყველაფერი გემრიელი. შინაურული.
არის რაღაც, აი როგორ ძნობ ყველაფერს, აი ამას ვეძებ მე, ხო. და ძალიან მიყვარს ეს ადგილი, მადლობა თქვენც, რომ ამ ადგილას მომეწით საშუალება მე და ნინოს, რომ მოგვეწია. ერთი ორი სიტყვა გვეთქვა ერთმანეთისთვის. და მადლობა ყველაფრისთვის.